საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება აგრძელებს ქართველი ხალხის გაოცებას თავისი ქმედებებით და ანხორციელებს ქართველი სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ ნაბიჯებს ქართველი ხალხის ისტორიული მასშტაბიანი ამოცანების და ინტერესების საწინააღმდეგოდ, რომლის ნათელი დადასტურებაა მთავრობის მიერ პარლამენტში ინიცირებული კანონი ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის სახელწოდებით. თავისთავად ის ფაქტი, რომ ამ კანონს ქვია კოდექსი, მეტყველებს და შიფრავს ავტორთა ფარულ ძრახვებს, იმიტომ რომ მასში შემოპარებულია ისეთი ნორმები, რომელიც ნამდვილად არ ჯდება ადგილობრივი თვითმართველობის სფეროში და შესაბამისად აშკარა იქნებოდა მაშინ ის, რომ სხვა კანონის მიერ დასარეგულირებული თემები ადგილობრივი თვითმართველობის კანონში ვერ პოვებდა ასახვას. სწორედ ამიტომაც დაარქვეს კოდექსი, თუმცა ესეც გარკვეული ამანაც გარკვეული პრობლემები შექმნა, იმიტომ საერთოდ უაზრობა მივიღეთ, მაშინ ყველა თვითმართველობასთან დაკავშირებული ყველა სხვა საკითხიც ამ კოდექსში უნდა იყოს განხილული. არადა განხილულია მხოლოდ და მხოლოდ სხვა, ასე ვთქვათ, სფეროდან ერთადერთი თემა, კოდექსის მეშვიდე მუხლი, რომელსაც ჰქვია რეგიონული გაერთიანებები, ანუ მუნიციპალიტეტთა რეგიონული გაერთიანებები. შემოდის ახალი სტრუქტურა ქართულ საკანონმდებლო სივრცეში, სტრუქტურა, რომელიც საკმაოდ საფუძვლიანად არყევს ქართული სახელმწიფოებრიობის საფუძვლებს, სტრუქტურა, რომელიც პერსპექტივაში ქმნის სერიოზულ პრობლემებს ქვეყნისათვის და სტრუქტურა, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს სტიმულირება სეპარატიზმის, გამოიწვიოს სტიმულირება საქართველოს ერთიანი სახელმწიფოებრივი ქსოვილის დაშლის, შემოდის რეგიონული ცნება, შემოდის ადგილობრივი რეგიონული სტრუქტურები თავისი წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ორგანოებით, რაც თავისთავად საქართველოს მცირე პროვინციებად დაშლის სტიმულირებისაგან უბიძგებს ადამიანებს და უახლოეს მომავალში ალბათ ამ პრობლემების წინაშე ჩვენ ნამდვილად დავდგებით. ეს არამარტო, ასე ვთქვათ, სეპარატიზმისგან გადადგმული ნაბიჯია, ამავე დროს არის სტიმულირება იმისა, რომ დაიწყოს აქტუალიზაცია თემის, რომელსაც რეგიონული ენათა ქარტიის ამოქმედება ჰქვია საქართველოს ტერიტორიაზე და საქართველოში ჩამოყალიბდეს წვრილი ფეოდალებები, რომლებიც არა საქართველოს საერთო ინტერესებიდან გამოვლენ, არამედ თავისი ვიწრო კერძო ინტერესებიდან გამოვლენ. ამის გარდა გარკვეულწილად ეს სტრუქტურები უახლოეს მომავალში ბუნებრივია დემოკრატიის განვითარებასთან ერთად იქნებიან არჩევითი სტრუქტურები და შესაბამისად აქედან უკვე ერთი ნაბიჯია საქართველოს ფედერალიზმისკენ მიმავალ გზაზე. პრაქტიკულად დღეს ამ კოდექსში შემოპარებულია ფედერალიზმის ელემენტები, რომელიც ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნის ქართულ სახელმწიფოს. ჩვენ ამსაუბრობთ კოდექსის სხვა მუხლებზე, იგივე თვითმართველობის პრობლემებზე, რომ არ არის რეალურად წინ გადადგმული ნაბიჯი ეს კანონი, რომ ის ყადაღებული 15000-იანი ქალაქების გამოყოფა და მუნიციპალიტეტების დაშლა კიდევ რა დიდ ტრაგედიას და უბედურებებს შეიცავს, საზოგადოებრივ საბჭოს ფუნქციები და როლი, გაურკვეველია საკრებულოების, არამარტო გაურკვეველია, არამედ დამცი კრებულია დღევანდელი და შედარებით საკრებულოების ფუნქცია და ასე შემდეგ, მაგრამ ეს საკითხები, ეს მოუგვარებელი და მომზადებელი საკითხები გამოსწორებადი შეიძლება გახდეს მომავალში, თუ საქართველოს ეყოლა ნორმალური ჯანსაღი ეროვნული ცნობიერების მატარებელი ხელისუფლება. მაგრამ რეგიონული ელემენტების შემოტანა, ფედერალიზმისგან გადადგმული ნაბიჯი, სეპარატიზმის განვითარება, ეს შეიძლება რომ, ასე ვთქვათ, გამოუსწორებელი გახდეს. სწორედ ამიტომაც სახალხო პარტია სვამს საკითხს, რომ ამ კანონიდან ამოღებული იქნას მუხლი, მეშვიდე კარი მთლიანად, რომელიც საფრთხეს უქმნის ქვეყნის
თლიანობას და ერთიანობას. ისევე როგორც ვერ დავეთანხმებით ავტორთა მოსაზრებას, რომ თურმე ამას ჩვენგან ითხოვს ევროპა, ამას არ ითხოვს ევროპა ჩვენგან, პირიქით ევროპა ჩვენგან ითხოვს თვითმმართველობის განვითარებას, ხოლო რეგიონული სტრუქტურების თავზე დასმა თვითმმართველობაზე, ეს საერთოდ ანტიევროპული და ანტიდასავლური პრაქტიკაა. მთლიანად და ყველა რეკომენდაციაში სწორედ ცალსახად არის ამაზე მინიშნება. აქედან გამომდინარე, ჩვენ რამოდენიმე ჯერ ვქონდა შესაძლებლობა მიგვეღო მონაწილეობა სემინარებში, კონფერენციებში, სადაც ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, მათგან ვერ მივიღეთ ვერანაირი არგუმენტი, ვერ მივიღეთ ვერანაირი ჯანსაღი სურვილი თანამშრომლობისა. პრაქტიკულად ისინი ამობენ, ჩვენ გვინდა და ვაკეთებთ და ვშლით ქართულ სახელმწიფოს. აქედან გამომდინარე, ჩვენ სხვა გზა არ დაგვჩენია, რადგანაც ამოვწურეთ შესაძლებლობები დარბაზში გაგვერკვია ეს ურთიერთობები, რჩება ერთადერთ ფორმატ პოლიტიკური ზეწოლა. ზეწოლა როგორც საპარლამენტო განხილვების დროს, ასევე ზეწოლა აქციების მეშვეობით და ჩვენ 22 ნოემბერს სახალხო პარტია 22 ნოემბერს მოუწოდებს ქართულ საზოგადოებას 4 საათზე შევიკრიბოთ პარლამენტის შენობის წინ და ეს მნიშვნელოვანი გავაპროტესტოთ მეშვიდე კარის არსებობა თვითმმართველობის შესახებ კოდექსში. შესაბამისად უთხრათ ხელისუფლებას, რომ მარტო მათი არ არის ეს სახელმწიფო, უთხრათ ხელისუფლებას, რომ საქართველო 1 ოქტომბერს თუ 27 ოქტომბერს მათ არ დაუპყრიათ. ელემენტარულად ქართველმა ხალხმა მისცა მანდატი იმისთვის, რომ ემართათ და არა იმისთვის, რომ ქართული სახელმწიფო დაეშალათ. თუ ჯერ კიდევ არის ხელისუფლებაში ჯანსაღი ნაწილი, რომელიც სახელმწიფოებრივად აზროვნებს, ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისათვის და 22 ნოემბერს გამართლებელი აქციით ვიწყებთ ჩვენ ძალიან სერიოზურ ბრძოლას იმისთვის, რომ საქართველო დაშლას გადავარჩინოთ. 22 ნოემბერი ამავე დროს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი. გახსოვთ 25 წლის წინ 1988 წლის 22 ნოემბერს თბილისში პარლამენტის შენობის წინ, მაშინდელი მთავრობის სახლის წინ დაიწყო საპროტესტო აქცია ჩვენი ინიციატივით და ეროვნული მოძრაობის სრული შემადგენლობის მონაწილეობით, რომელიც მიმართული იყო იქითკენ, რომ საბჭოთა ხელისუფლებას მაშინ სურდა საბჭოთა კავშირის კანონმდებლობაში შეეტანა ცვლილებები, რომელიც შეზღუდავდა ქართველი ერის უფლებებს და შესაძლებლობებს. როგორც მაშინ ჩვენ ერთობლივად დავდექი და უარი ვათქმევინეთ საბჭოთა ხელისუფლებას იმის, რომ საქართველოს ანტისახელმწიფოებრივი გადაწყვეტილებები მიეღოთ, ასევე მოუწოდე მე დღეს ქართულ საზოგადოებას, სამწუხაროა რა თქმა უნდა, რომ იგივეს გამეორება გვიწევს ჩვენ დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებასთან მიმართებაში, მაგრამ დღეს დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებისგან არის გადასარჩენი სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა. მოუწოდებ ქართულ საზოგადოებას იყოს ფხიზლად, ღრმად ჩაუკვირდეს კანონში ჩაწერილ მეშვიდე კარს, შესაბამისად გააანალიზოს ის საფრთხე, რომელიც ჩვენ წინაშე დგას და ერთობლივი ძალისხმევით მოახერხოთ კიდევ ერთხელ ავაცილოთ საქართველოს ეს უდიდესი პრობლემა. 4 საათზე. 22 ნოემბერს 4 საათზე მთავრობის სახლის წინ, ისევე როგორც 25 წლის წინ, ადგილი იგივეა, დრო იგივეა 25 წლის შემდეგ და ასე ერთობლივად ჩვენ კვლავ ვაჩვენოთ სოფლიოს და ხელისუფლებას, რომ შეგვწევს უნარი დავიცვათ საქართველოს სახელმწიფო ინტერესები.